Good morning, ladies and gentlemen. Thank you for the Prime Minister Irakli Garibashvili. Premier-ministri Plenković da Premier-ministri Garibashvili mimartaven sazgodobas. Khorvatiashi pirvalti qoli imqopeba ofitsialur vizitit batoni Irakli Garibashvili. Sitqa gadaetsema baton Andrei Plenkovichs. Madloba Marko. Nebami vozat mivesalmo chems megobars Irakli Garibashvilis. Georgian Prime Minister. საქართველოს პრემიერ მინისტრის ეს მისი პირველი ოფიციალური ვიზიტი ხორვატიის რესპუბლიკაში ბოლო 20 წლის განმავლობაში. მას შემდეგ რაც ვაღიარეთ ერთმანეთს დამოუკიდებლობა და მადლობას ვუხდი ბატონ პრემიერ მისი ვიზიტისთვის. დღეს საუბარი ქონდა ურთიერთობების გაუმჯობესებაზე ხორვატიასა და საქართველოს შორის. ჩვენ ასევე შევეხეთ ევროპულ პერსპექტივას, საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და იმ ამბიციებს, რომელიც ქვეყანას გააჩნია ნატოში გაწევრიანების თაობაზე. ვისაუბრეთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე, რუსეთის აგრესიაზე, ეკონომიკურ მდგომარეობაზე საქართველოში და ასევე, რა თქმა უნდა, შევეხეთ სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპაში არსებულ მდგომარეობას. ხორვატია და საქართველო მოსახლეობის ნიშნით, გეოგრაფიის ნიშნით ძალიან მსგავსია. საქართველოს გაჩნია ამბიცია გახდეს ევროკავშირის წევრი და ნატოს წევრი და ჩვენ მხარს უჭერთ ამ მისრაბებებს. გასულ წელს, როგორც მოგეხსენებათ, ევროპულ საბჭოში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო ამ გზაზე შედგებიან. მოლდოვა და უკრაინა კანდიდატი სტატუსის მქონენი არიან, ხოლო საქართველოს მიენიჭა ევროპული პერსპექტივა და რამოდენმე ვალდებულება, პრინციპში 12 განესაზღვრა. და ეს არის ევროკომისიის დასკვნაში გაწერილი და მე მიხარი, რომ საქართველო ამ ვალდებულებებს ასრულებს. ჩვენ იმედი მაქვს, რომ განვიხილავთ ამ საკითხებს სამივე ქვეყანასთან მიმართებით და საქართველოსთან მიმართებით. ჩვენ ვნახავთ პროგრესს ინსტიტუციურად და ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე გვექნება წინსვლა. რაც შეეხება საქართველოს ამბიციას ნატოში გაწევრიანების თაობაზე, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბრძანდებოდა სამიტზე და გააჟღერა გზავნილები. საქართველო ამჟამად რახან ორი ოკუპირებული ტერიტორია გააჩნია აფხაზეთის და სამაჩაბლოს სახით, რუსეთის მხრიდან არის ოკუპირებული, ფორმალურად მოახდინა ანექსია რუსეთმა და ჩვენ ამას გაყინულ კონფლიქტს ვუწოდებთ. ადრე ყირიმი, დონეცკი, ლუჰანსკის რეგიონები მსგავსი გამოწვევის წინაშე დადგნენ. ამ მხრივ პოლიტიკური და უსაფრთხოების სიტუაცია საქართველოში ძალიან მომთხოვნი და სენსიტიურია. პრინციპში სამხრეთ ოსეთის ნაწილი და თბილისამდე ადმინისტრაციული საზღვარი არსებობს და 40 წუთის სავალზეა დედაქალაქთან. ამიტომ ძალიან ახლოს არის ეს ხაზი. ამიტომ ხორვატია და საქართველო მას შემდეგ, რაც თბილისში იმყოფებოდა ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი, გადაწყდა, რომ ჩვენ გავაუმჯობესებთ ჩვენს ეკონომიკურ ურთიერთობებს. ჩვენ ძალიან ახლოს ვართ დინამიკაც, ეკონომიკური ურთიერთობების უნდა გაუმჯობესდეს. ასევე მივესალმებით ჩართულობას სხვადასხვა კომპანიისა ხორვატიის მხრიდან საქართველოში, კონჩარი, იანდერ ლაბორატორი, დოკინგ, სპან და სხვა კომპანიები, რომლებიც უკვე ფუნქციონირებენ საქართველოში, საქართველოს ბაზარზე თავიანთი პროექტებით და გვინდა, რომ ბევრი ხორვატული კომპანია იყოს საქართველოში. ასევე ველით, რომ გაიზრდება ქართული კომპანიების ინტერესი ხორვატიაში ექსპორტის მიმართულებით
Ევროპული ინტეგრაციის კვალობაზე ჩვენ ბევრჯერ მიგვიღია მონაწილეობა ტექნიკურ პროექტებზე, ჩვენ გვითანამშრომლია დაძმობილების პროექტების ფარგლებში და ჩვენი ექსპერტები საქართველოს მთავრობას მივამაგრეთ ექსპერტების სახით ევროკავშირის პროექტების ფარგლებში. ასევე საქართველოდან ყოლია ექსპერტები, რომლებიც ხორვატიაში ჩამოგზავნდნენ და იხილეს რა არის ჩვენი გამოცდილება. Იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილება ძალიან ახალია, შეიძლება ესე ითქვას, და ჩვენ კარგად ვიცით, როგორ უნდა მოხდეს ევროკავშირთან ჰარმონიზაცია, ევროდირექტივების გადმოტანა ქვეყნის კანონმდებლობაში. ეს ყველა მიმართულება ძალიან მომთხოვნია, რამოდენიმე კლასტერი არსებობს, რომელიც კარგად განსაზღვრავს ამ პუნქტებს. ასევე ვაცნობე ბატონ პრემიერს ხორვატიაში არსებული ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ, ჩვენი მეშეპეს მთლიანში და პროდუქტის შესახებ. 76 მილიარდი დოლარია, 22%-ით გაიზარდა ბოლო 7 წლის განმავლობაში ჩვენი მშპ. Гушин конда мესამე, თქვათ, იუბილე აი ამ მიმართულებით საეტაპო მოვლენების. ჩვენ დავადასტურეთ, რომ ჩვენ გავზარდეთ ტურისტული მაჩვენებლები, ეკონომიკური მაჩვენებლები და გარდაქმნა, რომელიც ვიქონიეთ ევრო ზონის მიმართულებით. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ გახდით ევროზონის და შენგენის სივრცის წევრი. ეს არის ის სამიზნეები, რომელიც შესრულდა წელს. ხორვატია გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას რეფორმების ძალისხმების მიმართულებით, ევროკავშირისა და ნატოში გაწევრიანების ამბიციის მიმართულებით და ჩვენ გამოვიყენებთ ამ ვიზიტს იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობები. ძალიან მიხარია იმის თქმა, რომ დღეს ნაშუად დღეს ჩვენ ზაგრებში გავხსნით საქართველოს საელჩოს ხორვატიაში. დიდი მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრო თქვენი ვიზიტისთვის ზაგრებში და მადლობას მოგახსენებთ ასევე ძალიან მაღალი დონის ანალიზისთვის, ქართული ხედვის გაცნობისთვის უკრაინის და შავი ზღვის მიმართულებით და თქვენი დისკუსია ძალიან კმედითი იყო დღეს. დიდი მადლობა. Thank you very much. დიდი მადლობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო პლენკოვიჩ. უპირველეს ყოვლისა, უნდა ვთქვა, რომ ძალიან მიხარია და ვახსენებ, რომ ჩემი პირველი ოფიციალური ვიზიტია ხორვატიაში, ქვეყანაში, რომელსაც საქართველო ახლო მეგობრად და სანდო პარტნიორად მივიჩნევთ. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ძვირფასო მეგობარო მოწვევისთვის და თბილი მიღებისთვის. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ხორვატესთან ურთიერთობას. ეს არის სამაგალითო სახელმწიფო საქართველოსთვის სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში. 20-წლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში ხორვატიამ საგარეო პოლიტიკის მთავარი ორიენტირები სისრულეში მოიყვანა, როდესაც ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახის სრულუფლებიანი წევრი გახდა. ევროკავშირში გაწევრიანების პერიოდში მან კმედითა დაასრულა ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი, როდესაც ევროზონასა და შენგენის სივრცეში მიუერთა. წელს ხორვატია და საქართველო დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 30 წლის იუბილეს აღნიშნავენ, რაც ამ ვიზიტს კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ამასთანავე დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან ოფიციალურად იხსნება საქართველოს საელჩო ზაგრებში. ხორვატიაში დიპლომატიური მისიის გახსნა მეტყველებს არამხოლოდ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების მზარ დინამიკაზე, არამედ საქართველოს გაზრდილ ჩართულობასა და აქტიურობაზე მიუთითებს სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები გაძლიერდება და კავშირები კიდევ უფრო გამყარდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, მზად ვართ გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა იმისათვის, რომ კიდევ უფრო გავაღრმავოთ პარტნიორობა ჩვენს ქვეყნებს შორის. ასევე მინდა ვახსენო, რამდენად ვაფასებთ ხორვატიის მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტზე და ტერიტორიული მთლიანობისადმი, ისევე როგორც ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისადმი. ამ გზაზე თქვენი შემდგომი აქტიური მხარდაჭერისა და ძლიერი ადვოკატირების იმედი გვაქვს. განსაკუთრებით მადლობელი ვარ პრემიერ-მინისტრი პლენკოვიჩისადმი ამ მტკიცე მხარდაჭერისთვის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მისწრაფების გზაზე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული ისტორიული, კულტურული და ტერიტორიული მსგავსება მრავალი მიმართულებით შეიტანს დადებით წულს ჩვენი სახელმწიფოებს შორის კავშირების გაღრმავებაში, გაძლიერებაში, ხალხთა შორის მნიშვნელოვანი ურთიერთობების დამყარებაში.
In recent years, dear friends, we have made remarkable progress. Კანონის უზენაესობის, ეკონომიკური განვითარების, სოციალური უსაფრთხოების გაძლიერების, სახელმწიფო და საჯარო ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით და ვხედავთ ავტორიტეტული ორგანიზაციების, საერთაშორისო ორგანიზაციების აღიარებას. ასევე მინდა ვთქვა, რომ იდეალური თავისუფლება განაპირობებდა საქართველოს სურვილს გაწევრიანებული იყო ევროკავშირში და ჩვენ ამ ეროვნულ მიზანთან ახლა უფრო ახლოს ვართ, ვიდრე ოდეს მე ყოფილ ვართ. ვიზე ლიბერალიზაცია, ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი სავაჭრო სივრცის ჩათვლით არის ის ხელშესახები, მიღწევები, რაც ჩვენმა მთავრობამ მიაღწია ბოლო წლების განმავლობაში. გასულ წელს ევროპულმა საბჭომ, ევროპულმა ლიდერებმა, მათ შორის ხორვატიამ, გადაწყვიტეს, რომ საქართველოსთვის მიენიჭებინათ ევროპული პერსპექტივა, რამაც შექმნა უპრეცედენტო მუხტი აი ამ გზაზე. ერთი წელი და მეტიც გავიდა ამ ისტორიულ მომენტიდან და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ უძლიერესინება გაგვაჩნია ნაკისი ვალდებულების შესრულების და ევროკავშირის წევრობის მიმართულებით. მიმდინარე წლის დეკემბერში კი ველით სამართლიან გადაწყვეტილებას, სტრატეგიულ გადაწყვეტილებას, ვიტყოდი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ევროპიდან, რომელიც ჩვენს კანდიდატობის სტატუსს ეხება. ეს კიდევ ერთი ისტორიული გადაწყვეტილება და დამსახურებული აღიარება იქნება ქვეყანაში განხორციელებული წარმატებული რეფორმებისა და პოზიტიური ტრანსფორმაციისა. სრულად ვაცნობიერებთ, რომ ევროკავშირში გაწევრიანებას მოყვება გრძელვადიანი ვალდებულებები და პასუხისგებლობა. ეს არის ხანგრძლივი, თუმცა კმაყოფილების მომტანი პროცესი. ჩვენ არ ვარიდებთ თავს ამ ვალდებულებების აღებას, მზად ვართ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც დანიშნულების ადგილამდე მისვლას სჭირდება, რათა გავხდეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. ასევე მინდა ვახსენო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, რომ საქართველო რჩება ერთგული ევროკავშირისა და სანდო პარტნიორი მისი. არსებულმა გეოპოლიტიკურმა კონტექსტმა დაგვანახა ევროპასა და მთელ მსოფლიოში დივერსიფიცირებული კავშირების, ენერგეტიკული და სურსათის უსაფრთხოების გამოწვევების დაძლევის დიდი აუცილებლობა. საქართველოს მნიშვნელოვანი როლი აკისრია ამ გამოწვევების მოგვარების საქმეში, რადგან რეგიონალური ენერგო, ტრანზიტის, საქონლის ტრანსპორტირების და ციფრული კავშირების პოტენციალი გააჩნია. განსაკუთრებით მინდა ვახსენო შუადერეფანი და ისეთ საომავლო პროექტები, როგორიცაა შავი ზღვაზე პიდაპირი საბორნე მიმოსვლა, შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცველი მიხაზი და ოპტიკური ბოჭკოვანი სადენები, რაც სტრატეგიული გადაწყვეტას გულისხმობს ევროპისთვის. საქართველო ყოველთვის იყო ევროკავშირის ყველაზე სანდო პარტნიორი ჩვენს რეგიონში. უსაფრთხოების სფეროში მოკავშირის რანგში საქართველო სულადობრივად იმ ქვეყნების რიგში იყო, რომლებმაც ყველაზე დიდი წვლილი შეიტანეს ევროკავშირის უსაფრთხოებაში. როდესაც ევროკავშირის საერთაშორისო მისიებში იღებდა მონაწილეობას, მათ შორის ნატოს მისიები ერახსა და ავღანეთში, ჩვენ ერთგულნი ვართ ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესისადმი. ხაზაზმის აღნიშნო, რომ ნატოს ასპირანტი ქვეყნის რანგში საქართველო მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და მრავალჯერ დაამტკიცა, რომ ძალუც კოლექტიური თავდაცვის ტვირთი გაიზიაროს. და საქართველო ასევე ურყევად, ვიტყოდი, აგრძელებს კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკას და ამ პროცესში დიპლომატიური და სამართლებრივი ინსტრუმენტების ეფექტურ გამოყენებას. რა თქმა უნდა, საქართველოს 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ჩვენ ქონდა ბრუტალური ომი 2008 წელს, რომელიც იყო გამანადგურებელი ჩვენთვის და რა თქმა უნდა, ჩვენ მადლობელი ვართ საერთაშორისო თანამეგობრობების, მათ შორის ხორვატიის, ამ მიმართულების საქართველოს ძალისხმევის მხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა, ევროკავშირის შუამავლობით 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების პრაქტიკული განხორციელება საქართველოს ორი რეგიონის დეკუპატიაზე საოკუპაციო ხაზის გასწრებ ცხოვრები მოსახლეობის შერიგება და ჩართულება უნდა დარჩეს საერთაშორისო დღის წესრიგში და დამყარდეს ხანგრძლივი მშვიდობა საქართველოში. დასკვნის სახით, ძვირფასო კოლეგა, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩემი თბილი მიღებისთვის და ჩვენ თანამშრომლობის ფართო სპექტრის თემატიკის სიმსოლი განხილვისთვის. მზად ვართ გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა ჩვენს ქვეყნებს შორის პარტნიორობის კიდევ უფრო გასახმარებლად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო პრემიერ-მინისტრებო. ამით სრულდება ერთობლივი განცხადებები. მადლობა. დიდი მადლობა.